ეროვნული მუზეუმი საერთაშორისო არქეოლოგიურ ექსპედიციასთან ერთად დედოფლის გორაზე მდებარე ძეგლის შესწავლას განაგრძობს. არქეოლოგიურ გათხრებში ვენეციის უნივერსიტეტის მკვლევარებიც მონაწილეობენ. კარელის რაიონში მდებარე ძეგლი ძველი წელთაღრიცხვის მე-4 ათასწლეულისა და ახალი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნით თარიღდება. ქართულმა არქეოლოგებმა იბერიის სამეფო ოჯახის სამლოცველო გათხრა უკვე დაიწყეს. მარიკა შალიკაშვილი დეტალებით. Am teritoriaze, როგორც მეცნიერები ვარაუდობენ, ძველი წელთაღრიცხვის მეორე და ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეებში სამეფო სასახლე მდებარეობდა. Კომპლექსი სავარაუდოდ ახალი წელთაღრიცხვის 80-იან წლებში ძლიერმა მიწისძვრამ გაანადგურა. ბორცვის შესწავლა გასული საუკუნის 80-იან წლებში დაიწყო და დღემდე გრძელდება. ექსპედიციამ დღეს სასახლის 22 ოთახის კვლევა დაიწყო, სადაც დიდი რაოდენობით თიხისა და კერამიკის ჭურჭელი, ბრინჯაოს სასწორი ქვისგან გამოთლილი ხელსაფქვავი აღმოჩნდა. Am ოთახებში ძალიან ბევრი მასალა არის არქეოლოგიური. ნანგრევებში ბევრი ჭურჭელი აღმოჩნდა, ძალიან დიდი რაოდენობით, ყოველ ზედა სართულის ჭურჭელი. აი ეს. გარდა ამისა აღმოჩნდა კიდე ზედა სართულიდან ჩამოვარდნილი სასწორი, ბრინჯაოს სასწორი, ქვისაგან გამოთლილი ხელსაფქვავი გამოჩნდა და ძალიან დიდი რაოდენობით მარცვალი. დედოფლის გორაზე ძველი წელთაღრიცხვის მე-4, ახალი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეებით დათარიღებულ მრავალფენიან ძეგლს საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და ვენეციის კაფოსკარის უნივერსიტეტის საერთაშორისო ექსპედიცია ერთობლივად სწავლობს. პროექტი ანტიკური ხანის სასახლის ნაშთების შესწავლასა და სტრატიგრაფიული ჭრილის გაკეთებას გულისხმობს. იკვეთება დაახლოებით 11-13 მეტრის სიმძლავრის კულტურული ფენები, დაწყებული ადრებრინჯაოს ხანიდან ანტიკური ხანის ჩათვლით. კიდევ რამდენიმე მეტრი გვაქვს შესასწავლი. ძალიან დიდი ტერიტორიაა. საინტერესო ნაგებობები, პლატფორმები, ოქროს ღილაკი და ქვითნაშენი გალავნის ნაშთები. ორი წელია ეს პროექტი მიმდინარეობს და ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო შედეგები გვაქვს. შიდა ქართლში ასეთი დიდი და მნიშვნელოვანი ძეგლი ალბათ დღეს არ არის. არქეოლოგიურ სამუშაოებში ქართულ და იტალიელ სპეციალისტებთან ერთად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ვენეციის კაფოსკარის უნივერსიტეტის სტუდენტებიც მონაწილეობენ. სადოქტოროსიცავ გვიანბრინჯაო ადრერკინის ხანაზე, რაც ძალიან კარგად არის წარმოდგენილი. ძალიან ბევრი მასალაა და ამ მასალას დამუშავება ჭირდება შემდგომისთვის, საომავლოდ. არტეფაქტები 15000-ზე მეტი ნივთი, რომელიც ექსპედიციამ გასულ წლებში აღმოაჩინა, ეროვნულ მუზეუმშია გადატანილი. მათ შორისაა სამკაულები, მონეტები, ავეჯი, ჭურჭელი და სამოსი. დღესნაპოვნი უნიკალური ექსპონატებიც მათ მსგავსად ეროვნულ მუზეუმში სულ მალე განთავსდება.